Ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჰოლანდიაში საქართველოს მოქალაქე გარდაიცვალა აირზენას თანამშრომელი 28 წლის ომერ სულუხი ამსტერდამში ბინა შეიპოვეს გარდაცვლილი. მისი ძებნა მას შემდეგ დაიწყო რაც 3 დღის განმავლობაში სულუხიამ არცერთ სატელეფონო ზარს არ უპასუხა. წინასწარი ვერსიით გარდაცვალების მიზეზი გულის შეტევა. ფაქტზე უკვე მიმდინარეობს გამოძიება. Სწორედ საგამოძიებო პროცესის დასრულების შემდეგ გაირკვევა ცხედრის საქართველოში გადმოსვენების საკითხი. Კიდევ ერთი გარდაცვლილი პატიმარი ციხეში 13 ოქტომბერს დედით მსჯავრდებულთა სამკურნალო დაწესებულებაში 1961 წელს დაბადებული პატიმარი გარდაიცვალა. ინფორმაცია სასჯელ აღსრულების სამინისტროც ადასტურებს. ოფიციალური განცხადების მიხედვით პატიმარი საავადმყოფოში გლდანის მერვე საპყრობილიდან გადაიყვანეს. მას გულის მწვავე უკმარისობა აღენიშნებოდა, რის გამოც მსჯავრდებული ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში მოათავსეს. თუმცა ექიმებმა პაციენტის გადარჩენა ვეღარ მოახერხეს. სამინისტრომ გარდაცვალების შესახებ უკვე აცნობა მსჯავრდებულის ოჯახს.